თბილისის საქალაქო სასამართლოში ხვალისთვისაა ჩანიშნული 17 ადამიანის საქმის განხილვა, რომელთა საქმეებითაც პარტიების ფინანსური მონიტორინგის სამსახური დაინტერესდა. კონტროლის პალატა მათ პოლიტიკური გაერთიანებებისთვის შეწირული თანხების წარმომავლობის დაუსაბუთებლობის გამო ედავება, რომელი პოლიტიკური პარტიების ანგარიშებზე გადარიცხეს მათ თანხები და რატომ არ ჯერა მათი ფინანსური მონიტორინგის სამსახურს. დეტალები ნახეთ ჩვენ სიუჟეტში. Პოლიტიკური პარტიების 17 წარმომადგენელს საქალაქო სასამართლოში ხვალმოუწევს მტკიცება, საიდან მოიპოვა თანხა, რომელიც პარტიებს შემოწირულობის სახით გადაურიცხა. მოსამართლე მსხდომა, რომელიც დღეს იყო ჩანიშნული ხვალდილი 10 საათისთვის, დაცვის მხარის მოთხოვნით გადადო. მოვითხოვე, ვინაიდან უქმე დღე იყო და დღეს არ ქონდა საშუალება იმისთვის, რომ მტკიცებულებები მოგვეპოვებინათ, წარგვედგინა სასამართლო პროცესზე, ყოფილიყო შეჯიბრობითობის პრინციპი, აი ამ მოტივიდან დაკავშირებით დავაყენე შემდგომა და აკმაყოფილდა ნაწილობრივ, მაგრამ დაინიშნა ხვალდილი 10 საათისთვის. როგორც ჩანს, ამ ქვეყანაში უდანაშაულობის პრეზუმცია უბრალოდ აღარ არსებობს და ყველანი ჩვენ დროდადრო ვალდებულები ვართ, როგორც ჩანს, გამოვცხადდეთ მოგელაძეების და სხვათა წინაშე და ვამტკიცოთ ბჭყალებში ჩვენი უდანაშაულობა. ადმინისტრაციულ სამართალდარღვევის ფაქტზე საქმე 17 ფიზიკურ პირზეა აღძრული, რომელსაც კონტროლის პალატის ფინანსური მონიტორინგის სამსახური იმ თანხების წარმომავლობას ედავება, რომელიც პოლიტიკურ პარტიებს შემოწირულობის სახით ჩაურიცხა. ფინანსური მონიტორინგის სამსახურმა პოლიტიკური გაერთიანებებისათვის შეწირული თანხების წარმომავლობის დასაბუთებულობის დასადგენად პირველ ეტაპზე 32 პირი მიიწვია. სამსახურის ინფორმაციითვე გამოკითხვის შედეგად შემოწირულობის კანონიერება 17 პირმა ვერ დაასაბუთა, მაგრამ ერთი ერთიანი ნაციონალური მოძრაობის შემომწირველია, 4 თავისუფალი საქართველოს, 7 ეროვნული ფორუმის, 4 კონსერვატიული პარტიის, 1 კი ქართული ოცნების. ეგრეთ წოდებული შემწირველები ფიქრობენ, რომ კონტროლის პალატის მოთხოვნა უკანონოა, რადგან პარტიებს თანხები საკუთარი დანაზოგიდან შეწირეს. მათი აზრით, მოგელაძის სამსახურის მთავარი მიზანი იმ მოქალაქეების დაშინებაა, რომლებსაც მომავალში პოლიტიკური პარტიისთვის თანხის გადარიცხვის სურვილი აქვს. მე 2004-2008 წლებში ვიყავი საქართველოს ელჩი იტალიაში და მქონდა საკმაოდ მაღალი დანაზოგი. აქედან გავიღე ეს დანაზოგი იმ მოძრაობისთვის, რომლის ერთ-ერთი დამფუძნებელი მეც გახლავა. არ ვიცი, არ უნდა მქონოდა ფული, არ უნდა მქონდეს ფული, არ ვიცი, იქნებ არც უნდა ვისუნთქო, ხო? ეს არის ამის მიზანი, საბოლოო არის ის, რომ არა მხოლოდ მე დანარჩენი დააშინო. თუ კი საქალაქო სასამართლო ხვალინდელ სხდომაზე კონტროლის პალატის მოთხოვნას დააკმაყოფილებს, მაშინ 17 მოქალაქეს პარტიებისთვის შეწირული თანხის 5 მაგიოდენობის გადახდა ჯარიმის სახით სახელმწიფო ბიუჯეტისთვის მოუწევს.